მაკოგო მურს დაზარალებული სტატუსი ვერ მიენიჭება, ამბობს გენერალური პროკურორი შალვა თადუმაძის განმარტებით. მაკოგო მურისთვის დაზარალებული სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით სასამართლომ არსებული კანონმდებლობით ეხელმძღვანელა. შინაგან საქმეთა მინისტრი კი აცხადებს, რომ 20 ივნისის აქციის დაშლისას დაშავებულმა მაკოგო მურმა მის მიერ გაკეთებული განცხადების გამო პროკურატურას ან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს უნდა მიმართოს. კანონმდებლობა თუ შეიცვლება ამ მიმართულებით, მაშინ მას მიენიჭება დაზარალებული სტატუსი. დღეს მოქმედი კანონმდებლობით მას ვერ მიენიჭება დაზარალებული სტატუსი, აქედან გამომდინარე მას არ აქვს ეს სტატუსი. ამასთან დაკავშირებით შეუძლია მიმართოს შესაბამის ორგანოს.